ზესტაფონში დევნილთა კომპაქტურ ჩასახლებაში მცხოვრებლების პრობლემებს აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე ქართული ოცნების მერობის კანდიდატ ვახტანგ ღამბაშიძესთან ერთად გაეცნო. გიორგი ჯინჭარაძემ აფხაზეთის მთავრობისა და ადგილობრივი ხელისუფლების ერთობლივი ჩართულობით პრობლემების გადაჭრის შესაძლებლობაზე ისაუბრა. ვაიდენტიფიცირებთ იმ პრობლემებს, გამოწვევებს, რაც უდგათ კომპაქტურ ჩასახლებაში მცხოვრებ მოსახლეობას და შესაბამისად შემდეგ უკვე მოვახდენთ ჩვენ რეაგირებას და ამ რეაგირების მიზნით ჩვენ აუცილებლად ვაპირებთ გაფართოებულ შეხვედრას იმის ფარგლებში, რა რესურსიც ჩვენ გაგვაჩნია და შემდგომ უკვე ადგილობრივი ხელისუფლების თანადგომით და კოლაბორაციით ვეცდებით, რომ ყველა ეს პრობლემა აღმოვფხვრათ შესაძლებლობის ფარგლებში. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად დღეს ვიმყოფებოდით დევნილთა დასახლებაში, სადაც წამოწეული იყო სხვადასხვა სახის პრობლემები და მზად ვართ აფხაზეთის მთავრობასთან ერთად უმოკლეს პერიოდში მოხდეს აღნიშნული პრობლემების მოგვარება. რაც ძალიან გვიჭირდა, ეს არის სახურავის შეკეთება, მთლიანი გამოცვლა, შეგვპირდნენ ამ პრობლემების აღმოფხვრას.